კვირა ასტროლოგიურად სავსეა მნიშვნელოვანი ცვლილებებითა და ენერგეტიკული გარდატეხებით. მთავარი მოვლენებია ტყუპების სეზონის დაწყება, ვენერასა და მარსის ჰარმონიული ტრინი და სატურნის გადასვლა ვერცში. ეს კვირა ხელს უწყობს კომუნიკაციას, პირად ზრდას და ახალი სტრუქტურების ჩამოყალიბებას. ძირითადი ასტროლოგიური მოვლენები. 20 მაისი, მზე გადადის ტყუპებში, იწყება ტყუპების სეზონი, რომელიც ხაზს უსვამს კომუნიკაციას, ცნობის მოყვარეობას და ადაპტაციას. 22 მაისი, ვენერასა და მარსის ტრინი ვერცსა და ლომში, ეს ჰარმონიული ასპექტი აძლიერებს სიმამაცეს, თავდაჯერებულობას და კრეატიულობას. 24 მაისი, სატურნის გადასვლა ვერცში, იწყება ახალი ციკლი, რომელიც მოითხოვს პირად პასუხისმგებლობას, სიმამაცეს და ახალი სტრუქტურების შექმნას. ვერძი. ეს კვირა გთავაზობთ შესაძლებლობას გამოხატოთ თქვენი ნამდვილი თავი და აიღოთ პასუხისმგებლობა საკუთარ ქმედებებზე. ვენერასა და მარსის ტრინი აძლიერებს თქვენს ქარიზმას და მოტივაციას. კურო. თქვენი ღირებულებების გადახედვა და ფინანსური სტაბილურობის მიღწევა იქნება კვირის მთავარი თემა. სატურნის გადასვლა ვერცში გიბიძგებთ შინაგანი სტრუქტურების ჩამოყალიბებისკენ. ტყუპები. თქვენი სეზონის დაწყება გთავაზობთ ახალ დასაწყისს და თვითგამოხატვის შესაძლებლობას. მერკურის გადასვლა თქვენს ნიშანში აძლიერებს კომუნიკაციას და იდეების გაზიარებას. კირჩხიბი. ეს კვირა ხელს უწყობს შინაგან რეფლექსიას და კარიერულ მიზნებზე ფოკუსირებას. სატურნის გავლენა გიბიძგებთ პასუხისმგებლობის აღებისკენ და სტრუქტურების ჩამოყალიბებისკენ. ლომი. თქვენი ქარიზმა და ლიდერული უნარები ამ კვირაში განსაკუთრებით გამოიკვეთება. ვენერასა და მარსის ტრინი აძლიერებს თქვენს კრეატიულობას და თავდაჯერებულობას. ქალწული. დაგეგმვა და დეტალებზე ყურადღება იქნება თქვენი ძლიერი მხარე ამ კვირაში. მერკურის გავლენა გეხმარებათ რთული პრობლემების ანალიზში და გადაწყვეტილებების მიღებაში. სასწორი. სოციალური და რომანტიკული ურთიერთობები იქნება კვირის ფოკუსში. ვენერას გავლენა აძლიერებს თქვენს შარმს და ურთიერთობების ჰარმონიას. მორიელი. შინაგანი ტრანსფორმაცია და ემოციური სიღრმეები იქნება თქვენი კვირის თემა. სატურნის გადასვლა ვერცში გიბიძგებთ ახალი სტრუქტურების შექმნისკენ. მშვილდოსანი. რომანტიკა და კრეატიულობა იქნება თქვენი კვირის მთავარი თემა. ვენერასა და მარსის ტრინი აძლიერებს თქვენს ენერგიას და მოტივაციას. თხის რქა. დროა გადახედოთ თქვენს ყოველდღიურ რუტინას და ჯანმრთელობის საკითხებს. სატურნის გავლენა გეხმარებათ სტრუქტურების ჩამოყალიბებაში და დისციპლინის გაძლიერებაში. მერწყული. თქვენი თვითგამოხატვა და კომუნიკაცია იქნება კვირის ფოკუსში. მერკურის გავლენა აძლიერებს თქვენს იდეებს და შემოქმედებითობას. თევზები. შინაგანი სიმშვიდე და ღირებულებების გადახედვა იქნება თქვენი კვირის თემა. სატურნის გავლენა გიბიძგებთ სტაბილურობისა და უსაფრთხოებისკენ.